კინოსტუდიის მოსალოდნელი გასხვისების ფაქტზე ქართველი რეჟისორები და მსახიობები ღია წერილს აქვეყნებენ. 20-მდე საზოგადოებისთვის ცნობილი და ავტორიტეტული ადამიანი ქართული კინოს აკვანის გასხვისების შეჩერებას ითხოვს. ხელისმომწერთა შორის არიან ელდარ, შენგელაია, მერაბ, კოკოჩაშვილი, ნანა, ჯორჯაძე, რეზო, ესაძე, ზურაბ ყიფშიძე, ქეთიდოლიძე და სხვა ცნობილი ადამიანები. წერილზე ჯერჯერობით კომენტარს არაკეთებს კულტურის სამინისტრო. ძველი კინოსტუდიის გასხვისების შეჩერებას ქართველი რეჟისორები და მსახიობები ღია წერილით ითხოვენ. აღმაშენებლის გამზირზე მდებარე მთელი ტერიტორია გადაეცემა სახელმწიფოს, რომელიც ჩვენი ვარაუდით მის გასხვისებას კერძო მესაკუთრეზე გეგმავს, რომლის მიზანი ცხადია მხოლოდ კომერციული მოგება იქნება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ქართული კულტურისთვის დაიკარგება უმნიშვნელოვანესი კერა. საზოგადოებისა და მთავრობისთვის გაგზავნილ წერილს ხელს ცნობილი ადამიანები აწერენ, მათ შორის ელდარ შენგელაია, ზურა ყიფშიძე, ნანა ჯორჯაძე, ლანა ღოღობერიძე, რეზო ესაძე, მერაბ კოკოჩაშვილი, ქეთიდოლიძე, მერაბ თავაძე და სხვები. მთელი ჩვენი ჯარი რეჟისორების, მსახიობების, თანამშრომლების, ჩვენ აღუდგებით ამას ყველაფერს და გავაკეთებთ ისე, რომ ქართული ფილმი დაუბრუნდება საქართველოს ისე. კინოსტუდია ქართული ფილმის გასხვისება ან ხელში ჩაგდება, ეს არის ერთადერთი მიზანი იმისათვის, რომ რაღაცა კომერციული ოპერაცია ჩაატარო, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში სახელმწიფო გააკეთებდა სხვანაირად. რა უჭირს იმის ფასი, რომ დაუშვათ იქ გაკეთებულიყო კინოქალაქი, მუზეუმი, ჩვენი რაღაცა, რა არის, რა დაждდებოდა ეს ყველაფერი? შანგრილას და იმის ბუდაბარის აშენებას აქ ვერ მოასწრებენ იმედინავ. რეჟისორი ქეთიდოლიძის თქმით, მას არ უკვირს, რომ ხელისუფლება მსხვილი ობიექტების ხელში ჩაგდებას ყველა შესაძლო ხერხით ცდილობს. 92% ქართული ეკონომიკის დღეს რუსეთთან იმართება და ეს ყველა მიცის და ეს დაფარული არ არის. ამიტომ ეხლა ნიდის გამალებული პრივატიზაცია ყველაფრის, სახელმწიფო ყველანაირი, აი ყველა წესი და უწესოთ იგდებს ხელში წესით ძალიან რთულად ჩასაგდებ ობიექტებს. გაუგებარია თუ რატომ უნდა გადასცეს ფონდის გამგეობა მთელი ეს უძრავი ქონება სახელმწიფოს. იმის მაგივრად, რომ სახელმწიფო პირიქით დაეხმაროს ქართულ კინოს, გამოუყოს რაღაცა დოტაცია, რაღაცა დაფინანსება. კინოსტუდიის შესაძლო გასხვისებასთან დაკავშირებით მეცხრე არხი კულტურის სამინისტროსაც დაუკავშირდა. როგორც აქ ვითხრეს, ჯერჯერობით კინოსტუდიის საკითხი შესწავლის პროცესშია და სამინისტრო ამ საკითხზე განცხადებას უახლოეს მომავალში გააკეთებს.